ჭიჭინავი რა უჭირდა ბრეინთი? უემიძვიე თქვა ინდუსი. მოიმალ ადამიანი ხოლო ხალხ არე. ყვაყოფი მაგრამ არ წამდა მაინც ვარაუდია უნდა მიხვიდრე მაგრამ. 20 ტანას მევია. ეს ახალი თუ? მანგარი. ახალი, ახალი, მე გამოსი. მანგარი, პირველ. კაი, თეფშზე დადები, ადრე თეფში თემი არ. დღეს არის მზიას დაბადების დღე, გილოცავ მზია მრავალს დაესწარი ჯანმრთელად, ბედნიერად. მრავალს დაესწარი შენს კარგ ოჯახთან ერთად და აი ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ღარიბის სუფრა, არაფერი ღარიბი არა, იდეალურად არის. წავიდე ეხა იქით კაცებსაც გადავუღო. კი, მეორე კადრი იქნება. მეორე კადრი. იჟო. ო, ენა უკვე სხვა ვარიანტია, ბატა უკვე მომდევნო და მერე ცხოვრება მიდის ისე არა რა. შენ ვისედაც ცხოვრება არ მიგიცია, მაგის წასვლის უფლება შენ არ გაქვს, ვინ ხარ შენ? ვინ იხსი? ათადარჩი ხორონცუხ უფლება უნდა საჭირო დროს მე უნდა ადამიან. ვიდეოს გამოიყანა კობა. იუბილარს უნდა მიულოცოთ, ეხა დაბადების დღე მე ვიღებ. მე არ მინახავს ხელახლა. მრავალი გაუთენო პირველი სიჯანმრთელე რაც მთავარია და მერე კი ბატონო, კი ბატონო. გოგამიშვილებთან ერთად იხარო და იტვირთო. ამინ, ამინ. რა თქმა უნდა მეუღლეს მიულოცავ, ჩემ ულამაზეს მეუღლეს მიულოცავ დაბადების დღეს და გვაცალე. მრავალი წელი გათანიბოდე ჩემთან ერთად. მზიას გაუმარჯოს. 110 მაგას ეცხოვროს და 119 მე. ყველაფერი ჯანმრთელობა და არ ცხოვრობს არა ყველაფერი კარგი უსურვით, ამ ველიდან დიდი სიყვარულით ულოცავ, ჩვენ დაიყოს და დიდხანს იყოს თავის ოჯახი, თავისი სიყვარული და დღეგრძელობა ცხოვრებაში. მზიას გაუმარჯოს ჩვენ დას. უფალი ფარავდეს. სიხარე, სიხარული, ბედნიერება და თავის შვილებთან, ოჯახთან გახარებული ყოფილიყო. ხო გორი. ჭირ გორი, ა? ეხა არ იმას. და მოგიკითხეთ მე არ მოვიკითხე, მოვიკითხე. აა ეგ შენ გორი ბარაბაზე ხო ბატი. აღნიშნავთ უკვე გოხვამათ ეგ. ის რა გიკაა ბიჭო. ა წვიმა დაიწყო? არე მშენია რა კაცო შეცხო მაიმონაკია ხო. იუბილარს ულოცავთ დაბადების დღეს გეშვიას. კი ბატონო, ამრო ბაკალი დავლი სულ ინა მა ვამიძირუ. ინაჩი ხო ეშვით? ინა მა ხო მა ვამიძირუ ინა მუშვი. წა მაშინ წამოდი. შენ ვიდეო წამოდი და შენ გრაფიკი ე სარდაფში შედი. კიდო კაი შენ რომ მოდი თორე და ყველა წამოდი. ე არ ძაგმა ერთი. შენ ვიწყაფო. სკანი. ურადია. რეზი შულს გობუჩუა. ოდე სი გედით და სი გედით და რაღაცი გობზირათი რა. უია გოდი. მგე მაიჩუ მეინა გიგა სი. მუი? ამარიკო მაშინო. ამარიო და ა მიდიღას ხო ბრატ ამარიო. დუდი გითაბუნა ფაი გოკორო ეს ხე იტროსი. ამარიო და ხო ბატონ ხო. ათი მეტრაქორი მეტრადოგვერი. დატო მე. ინა მაე ხიდი ინა გრაფინგებ. მეტრაში მეტი სი მუცი მახა იგი მუთი ნაგი ღვინა ხო ე საერთოდ კოს ყადა მუცი ფაჩუსი. ასე გაზრესი რომ რახაზი მაგას მოუნწავს. ორი მეტრი იქნება. ინა საერთოდ ნათქვამია რაც ხელს გაშლით სი გეუნაფარს მაიღა გიგა. სი კობას კინე რა კი კი უკავშირდი. ხო მახო ერთი ჩვენი რას ენა მინყაფუ ძინა ორი უნიკალი კანი ზეშულ გობუჭუა კაროჩე მაიაკი ოტაგე ჟოი მა. ვაუ მაგას ხომ ეხლა ვართ ეხუნწელიაში. დათოს მეუღლეს, მზიას დაბადების დღე არის და წამოვედით მე და ნონა. ეხლა სადღაც მარანში მივდივართო და აბა გადავუღოთ. ათე ბერგი მოი, ათე ბერგი ხო გეგნო ხო არა, ათენა ორი, ა თოხრი ესე მეტი. აქედან მოდის ჭადი. აქედან მოდის ჭადი. რომელიც თბილისში არის ჭადი და ღუმი რა არის? როგორ შენი მეუღლე გამოიყვანე რა. ო. უმცირელა. ანზორ მუჯორე რა. ანზორი მუჯორე, ფორე ქართის. ჩუგო. გიგა. ადი. წიწილა, წადი. ვარა. ვარა, დორბინო. საგივი დავიდები. მან გამოკიერიო ხო შენ? ოპა. ეს ვერა, ეს ბაბუა, ის კიდევ კაპიტანი. მარავს არ წაეს რა. ეს გივისხის აქ კუთხე და მთელი ამბავი. იმის ახლა დატოვებენ. ახლა უყურე როგორ ხდება ეს. ესე ეს დიდება მამასა ძესა და წმინდა სულს ერთხელ. დიდება მამასა ძესა და წმინდა სულსა მეორეჯერ. სხვის პირველ ქართული ტრადიცია. დიდება მამასა ძესა და წმინდა სულს. ასე. და ეს უნდა დაირიდეს ახლა პირდაპირ. გავაჟამიერი სიკეთე სიმედიერი და ოჯახში. კი ბატონო. ყველაფერი კარგა. კაცი სულის მომატება, სიყვარული, ბედნიერება და ჩვენ დინასტიას გამარჯვება და სიხარული. სიას მოლოცავ დაბადების დღეს ყოველივე კარგს. ყველაფერი სიახლეს და შვილი, შვილთაშვილი სიყვარულში გარემოცაში მენახოს ყველაფერი კარგი. უაღრესდამთავრებას, ბედნიერებას, ყველაფერი კარგი და დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩემ დაიკოს ერთად ჩემ გამორჩეულ ძავს მოულოცა დაბადების დღე. მადლობა. ბაბა, შენ მიღიო? ბოლომდე. ო, მაშია? შემდეგ არა. ძალიან ხა. მე ეს წაიგე და იმას მე დავლევ და მეორე მომიტანე. რა ხარ, ხო, ეს შლანგზე იმდენი ხან ხელს ვერ დავიკერ. შამპანური. ა ხო ხედავ დაჩოქილი ულოცავ მეუღლეს კაროჩე მეუღლე რა არის, ჩემი ოჯახის დედა ბურჯია მაგ. მე მაგაში მოვივლე. ჩემი ორი ანგელოზის ამღვრელია, გამგრძელია, ჩემი ჯიში და რჯულის გამგრძელებელია და ღმერთმა წიაღ სიკეთე და სიხარული გქონდეს ყოველთვის ცხოვრების მანძილზე. მეუღლესთან ერთად, რა თქმა უნდა. რამდენი ხანი უნდა იცხოვროს, იმდენი ხანი ეცხოვროს მას. ადამიანურად, ყველანაირი ქრისტიანული წესების დაცვით. დიდი მადლობა და გაიხარეთ. ოჩ. რომ ხელა ეს ლუდის ჭიქა არ არის ამხელა. ხმორთი დიდაბა! ოხ, თუ არ წაიგებენ მერე. არ მოდის? არ მოდი, არ მოაქვს და მერე გადაასხა.